თქვენ ალბათ ყველამ უკვე გაიგეთ დღევანდელი საშინელი ამბავი. დიდხანს ვფიქრობდი აქ მოვსულიყავი თუ პირდაპირ შვილებთან გავფრენილიყავი. მაგრამ მერე ვიფიქრე თუ რას გააკეთებდა ალექსეი ჩემ ადგილას. Და დარწმუნებული ვარ, რომ ის აქ იქნებოდა, ის ამ სცენაზე იდგებოდა. არ ვიცი დავიჯერო თუ არა ეს საშინელი ამბავი, რომელიც მხოლოდ რუსეთის სამთავრობო წყაროებიდან მოდის. Იმის გამო, რომ მრავალი წელია ჩვენ არ შეგვიძლია ვენდოთ პუტინის მთავრობას. ისინი ყოველთვის იტყუებიან. Მაგრამ თუ ეს სიმართლეა, მე მინდა პუტინმა და ყველამ პუტინის გარშემო, პუტინის მეგობრებმა, მისმა მთავრობამ იცოდეს, რომ პასუხისმგებლობა მათ დაეკისრებათ იმაზე, რაც გაუკეთეს ჩვენ ქვეყანას, ჩემს ოჯახსა და ჩემს ქმარს. Და ეს დღე ძალიან მალე მოვა. Და მე მინდა მოვუწოდო მთელ მსოფლიოს, ყველას მთელ მსოფლიოში და ამ ოთახში მყოფ ხალხს. გავერთიანდეთ და დავამარცხოთ ეს ბოროტება, დავამარცხოთ საშინელი რეჟიმი, რომელიც ახლა რუსეთშია. Ამ რეჟიმმაც და ვლადიმერ პუტინმაც უნდა აიღონ პირადი პასუხისმგებლობა ყველა იმ დანაშაულზე, რომელიც ჩაიდინეს ჩემი ქვეყნის, ჩვენი ქვეყნის რუსეთის წინაშე.